ეს სტატისტიკაზე კომენტარი დღეს არავის გაუკეთებია. დღის განმავლობაში ჩვენ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელის ზია ჭუმბურიძე ჩავწერეთ. როგორც ვიცით, ეს ასოციაცია 100-ზე მეტ ევროპულ კომპანიას აერთიანებს. ჩვენი მთავარი კითხვა მდგომარეობდა იმაში, რატომ ვერ ვხედავთ მეტ ახალ უცხოურ ინვესტორს და უცხოურ კომპანიას საქართველოში და რა არის საჭირო ამისთვის. Ძირითადი ფაქტორები UGPC-ის ხელმძღვანელმა რამდენიმე დაყო, მაგრამ ყველაზე მთავარ ფაქტორად გამოყო ტოტალური რეფორმების აუცილებლობა ქვეყანაში და ასევე სტაბილური პოლიტიკური გარემოს უზრუნველყოფა. რა ჭირდება, ვთქვათ, ახალ ინვესტორებს საქართველოში რომ მოვიზიდოთ? Ну, პირველ რიგში მე ამას მუდმივად ვუმიმეორებ. Ეს არის უმნიშვნელოვანესი, როდესაც შენ ინვესტორ შენ ქვეყანაში ეპატიჟები, უნდა იყოს შექმნილი ზუსტად ისეთი ბიზნეს გარემო, ბიზნეს კლიმატი, გაცული, ნაკლებ რისკიანი, რომელიც ინვესტორისთვის იქნება უმნიშვნელოვანესი. Მეორე, ეს არის რეფორმები, ტოტალური რეფორმები სასამართლო სისტემაში, ტოტალური რეფორმები საგადასახადო სისტემაში, ვინაიდან სწორედ აი ამ ორი დავარქვა დიდი, მე ვიტყოდი, განმაპირობებელი საზომის და საშუალებით შეიძლება ინვესტორი მოვიზიდოთ. ამიტომ თუ ეს გარემო არ შექმნენ სასამართლოს მხრივ, ჩათვალეთ, რომ ინვესტორი ყოველთვის ეჭისთვალით შეხედავს დიდი ინვესტიციის ჩადებას ქვეყანაში. და მესამე, ყველაზე მთავარი, ეს არის სტაბილური გარემო, როდესაც არც ერთი არჩევნების დროს, ესე იქნება ადგილობრივი არჩევნები, პრეზიდენტის არჩევნები თუ საპარლამენტო არჩევნები, ინვესტორი იგრძნობს ამ შემთხვევაში დაბალანსებულ, დალაგებულ ქვეყანაში თავს. აი ეს უნდა ვაგრძნობინოთ უპირველეს ყოვლისა. Და ბოლო, რაც ყველაზე მთავარია, ეს არის ინვესტორთა, დავარქვათ ესე, ინვესტირების შემდგომი მიხედვის თემა. Ანუ, რასაც ინგლისელები ეძახიან investor theory, მაგრამ სამწუხაროდ აქაც ჩვენ ვერ ვაკეთებთ იმას, რაც ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ. შესაბამისად, ინვესტორს მეტი ამ შემთხვევაში მზრუნველობა ჭირდება. ინვესტორებს ჭირდება მეტი მზრუნველობა, ალბათ ეს რჩევა ყველაზე მეტად მთავრობის ეკონომიკურ გუნდს გამოადგება, განსაკუთრებით წელს, როდესაც სხვა გლობალურ გამოწვევებთან ერთად საარჩევნო წელიც გვაქვს და ასე დროს ბიზნესი ხშირად მოლოდინის რეჟიმში გადადის. ეს არ ახალია, ბექა. კორონავირუსის პირობებში ყველას მეტი მზრუნველობა გვჭირდება, თევარა, მე მგონი 100